გზები. გზები ცივილიზაციების, კულტურების, ბედისწერის შემაერთებელი ხიდები. აღმოსავლეთი და დასავლეთი, ჩრდილოეთი, სამხრეთი. პირობითობა დაცულია. ჩვენ აღმოსავლეთის და დასავლეთის შეხვედრაზე ვილაპარაკებთ. გზა, რომელსაც ლეგენდარული ისტორია ჰქონდა, რომელმაც 18 საუკუნე იარსება და კაცობრიობას ფასდაუდებელი სამსახური გაუწია. ყველაფერი კი შორეულ წარსულში დაიწყო, ქრისტეშობამდე 138 წელს. ჩინეთიდან შუა აზიისკენ პირველი ქარავანი დაიწყო. ჩინეთის დიპლომატმა და გამოცდილმა მხედართმთავარმა ჟან ციანმა იმპერატორი დაარწმუნა, დიდი კედლის მიღმა სამყარო უნდა შევიცნოთ და მოკავშირეები შევიძინოთ და პირველი თავად გაემგზავრა მეზობელი ქვეყნების მოსანახულებლად. დიპლომატი სამშობლოში 13 წლის შემდეგ დაბრუნდა. იმპერატორს ქცელი წერილობითი ანგარიში წარუდგინა, სადაც ხაზგასმით იმეორებდა. არსად მთელ ქვეყანაზე აბრეშუმს არიცნობენ და ჩვენი ძლევამოსილებაც სწორედ ამაშია. მაშასე, დიდი სავაჭრო გზა ჩვენ წელთაღრიცხვამდე მეორე საუკუნეში ამოქმედდა და მე-16 საუკუნემდე იარსება. არც ერთ სავაჭრო სამარშრუტო გზას ამდენ ხანს არ მოქმედია და არც ასეთი უნიკალური მარშრუტი არსებულა ოდესმე. გზა 300 დღე გრძელდებოდა და 12000 კილომეტრს გადიოდა. ის ჩინეთის ქალაქში, სიანში იწყებოდა. მიემართებოდა აზიისკენ. შუა აზიაში ორ დიდ განდოდებად იყოფოდა და საბოლოოდ კონსტანტინოპოლში ჩადიოდა. ევროპაში მიჰქონდათ აბრეშუმი, ოქრო, ჩაი, ფაიფური, იარაღი, საღებავები, მიჰყავდათ მონები, ფრინველები, ცხოველები. გზადაგზა იმართებოდა დიდი აღმოსავლური ბაზრები. საქარავნო ეკიპაჟებისთვის შენდებოდა თავშესაფრები. ქვეყნიდან ქვეყანაში შეიარაღებულ ბადრაგებს გადაჰყავდათ ქარავნები. აბრეშუმის გზა ის იყო მთელი ჯაჭვის ციხესიმაგრეების, ქალაქების, ჭიდრო დასახლებული პუნქტების, რომელთა შორის ინფორმაციის გაცვლა-გამოცვლა ხდებოდა. ათასობით კილომეტრზე მიმავალი ქარავნებისთვის საჭირო იყო დასვენება, ღამის თევა, უსაფრთხო ვაჭრობა. მარშრუტი არასდროს იყო ერთგვაროვანი. სოფლიო რუკებზე ჩნდებოდა ახალი სახელმწიფოები და ქალაქები. ისტორიული და პოლიტიკური კატაკლიზმების თანახმად აბრეშუმის გზა მარშრუტებს იცვლიდა. ამ გზის დაპატრონებისთვის მასზე კონტროლის დასაწესებლად იწყებოდა ომები. აბრეშუმის გზაზე გაბატონებული იმპერიები მდიდრდებოდნენ და ძლიერდებოდნენ. ამ გზის ყოველი მონაკვეთისთვის ღირდა ბრძოლა. თითქოს მითიურია ეს გზა. აბრეშუმის გზა მომსწრეა რომის იმპერიის დაცემის, ახალი იმპერიების წარმოშობის, გზადაგზა მწვავე ინფექციური ეპიდემიების აფეთქებების. ვაჭრები, პოლიტიკური და სამხედრო გადატრიალების მძევლებიც კი გამხდარან. მაგრამ მიუხედავად ყველაფრისა, ეს გზა არსებობდა და აღმოსავლეთიდან დასავლეთისკენ უწყვეტად მიემართებოდნენ ქარავნები. ქვეყნებისთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი სავაჭრო გზები მეტწილად სახელმწიფო საიდუმლოს წარმოადგენდა. ამიტომ ხშირად ძნელი ხდება დადგენა, კერძოდ სად, რომელ მხარეში მოძრაობდნენ ქარავნები. ისინი ხანდახან კვირაობით იკარგებოდნენ და მერე ხელახლა ჩნდებოდნენ. აბრეშუმის გზის ერთ-ერთ სერიოზულ მონაკვეთს ჩრდილოეთ კავკასია და საქართველო წარმოადგენდა. კავკასიაში აბრეშუმის გზა რკინის კარიბჭესთან იწყებოდა და ფაზისში მთავრდებოდა. რკინის კარიბჭე კასპიის ზღვიდან შემოსასვლელს მის უმთავრეს ციტადელს ერქვა. ეს ქალაქი ციხესიმაგრე დარუბანდია. საინტერესოა, რომ მას ნარიყალას უწოდებენ და შუა საუკუნეებში მისი აღება და დამარცხება წარმოუდგენელ სამხედრო სიძნელეებთან იყო დაკავშირებული. რკინის კარიბჭეს გადმოსული ქარავანი გზას ჩრდილოეთ კავკასიის მთიანი რეგიონისკენ აგრძელებდა. აბრეშუმის გზის კავკასიური განშტოებები ორი დიდი იმპერიის, ბიზანტიისა და სპარსეთის საუკუნეობით დაპირისპირების მიზეზი გახდა. ეს ბრძოლა მე-6 საუკუნეში ახალ დიდ სამხედრო კონფრონტაციაში გადაიზარდა. ძლევამოსილი ბიზანტია სპარსეთის გვერდის ავლით შეეცადა აბრეშუმის გზის მარშრუტის შეცვლას. ბრძოლა ლაზიკისა და სვანეთის ტერიტორიებისთვის მიმდინარეობდა. ეს გახლდათ ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი განტოტება დიდი აბრეშუმის გზისა. ამ ტერიტორიების გადავლით
გზა ფაზისისკენ ჩადიოდა. ფაზისიდან კონსტანტინოპოლამდე კი ბიზანტია ისედაც ინარჩუნებდა თავის პრიორიტეტს. ამ გზას თავისი ეკონომიკური და სტრატეგიული მნიშვნელობის გარდა ციხესიმაგრეებიც მოეპოვებოდა, მათ შორის სკანდის ციხე. სკანდის ციხე ქალაქი აბრეშუმის გზის ისტორიულ გზაჯვარედინზე მდებარეობს. ბიზანტიას პარსელთა დაპირისპირებისას მთავარი როლი სკანდის ციხე ქალაქის დაპყრობას ეკისრებოდა. გაბატონდებოდა ის მხარე, რომელიც შეძლებდა სკანდის დაჯერა-შენარჩუნებას. ამ ციხეში ომის დაწყების წინ იმპერატორმა იუსტინიანემ ლაზები რომაელთა გარნიზონით შეცვალა. 522 წელს ციხე ბიზანტიელთა ხელში აღმოჩნდა. ამიერიდან ჩინეთიდან მომავალ ქარავნებს შავი ზღვის სანაპიროს გასწვრივ უნდა ემოძრავონ. გზის უსაფრთხოების მიზნით იმპერატორმა 160 კილომეტრიანი უზარმაზარი კედელი ააშენა სოხუმიდან ფოთის მიმართულებით. სამწუხაროდ დღეს ამ კედლის ნანგრევები საქართველოს ტერიტორიაზე შემორჩენილი აღარ არის. კავკასიაში ინტენსიურად იწყება ციხესიმაგრეების მშენებლობა. აქ სავაჭრო ქარავნები უნდა გაჩერებულიყვნენ. სახელმწიფოში შემოსვლისთვის ბაჟი გადაეხადათ, გაემართათ ვაჭრობა, შეესყიდათ ახალი სატრანსპორტო საშუალებები და ასე შემდეგ. მექარავნეებს ნამდვილად ჭირდებოდათ ამგვარი ძლიერი ნაგებობები, სადაც შეძლებდნენ დასვენებას, ცხენების შეცვლას, აღჭურვილობის წესრიგში მოყვანას და იმ ინფორმაციის მიღებას, რომელიც ამ შორეული მოგზაურობისას დასჭირდებოდათ. სახელმწიფო მათ უსაფრთხოებაზე ზრუნვას თავისთავზე იღებდა. ნებისმიერი ადგილი, სადაც ქარავნები ჩერდებოდნენ, გამაგრებულ სტრატეგიულ ობიექტებს წარმოადგენდნენ. ციხესიმაგრეების გარშემო მთელი სოფლები სახლდებოდა და მოსახლეობა დიდი სავაჭრო მაგისტრალის ნაწილი ხდებოდა. ვაჭრები პოლიტიკურ და დიპლომატიურ მისიებსაც ასრულებდნენ. მათ ქარავნებს უერთდებოდნენ მეცნიერები, მოგზაურები, რელიგიური მოღვაწეები, მოხეტიალე მსახიობები და ვინ იცის კიდევ ვინ. ვაჭრების გამოცდილებას და მათგან მოტანილ ინფორმაციას სახელმწიფოების ბედის შეცვლა შეეძლოთ. გავიხსენოთ თამარ მეფის გათხოვების ისტორია. სამეფო დარბაზმა დიდ ვაჭარს მიენდო სასიძოს საქართველოში ჩამოყვანის მისია. არც ერთი მინიშნება, რომ ამ გზას აბრეშუმის გზა ქვია, არ გვხვდება არც შუა საუკუნეების ლიტერატურაში და არც ანტიკურ წყაროებში. საიდან მოდის ამ ლეგენდარული გზის დასახელება? ჩვენ გაოცებას საზღვარი არ ქონდა, როდესაც აღმოვაჩინეთ, რომ ამ გზის სახელი 19 საუკუნის მოვლენაა. და ის გერმანელი მეცნიერის ფერდინანდ ფონ რეზენჰოფენის გეოგრაფიულ მონოგრაფიაში გვხვდება პირველად. საქართველოში მეორე გზაც გადიოდა, გზა ჩრდილოეთიდან სამხრეთისკენ. ეს გზა ეკონომიკურად მომგებიანი არ იყო. იქიდან მომთაბარე ტომები შემოდიოდნენ. დიდი იმპერიებისათვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო, რომ საქართველოს მომთაბარე ტომებისთვის ჩრდილოეთის კარი საგულდაგულოდ ჩაეკეტა და მათთვის ცივილიზებული იმპერიების ტერიტორიებზე გადმოსვლის უფლება არ მიეცა. ქართველი მეფეებიც წარმატებით იყენებდნენ ამ სიტუაციას. ჩვენი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნეში, ფარსმან მეფის დროს, როდესაც მას რომთან ურთიერთობა დაეძაბა, კარები გაიხსნა და ჩრდილოეთ კავკასიელი ტომები გადმოუშვა. მომთაბარეები რომის აღმოსავლეთ პროვინციებს შეესიან. რომის იმპერია იძულებული შეიქნა ქართველ მეფესთან დათმობაზე წასულიყო. 1210-1240 წლებში მთელი აზია და ევროპის ნაწილი მოიცვა ჩინგის ხანის მონღოლურმა იმპერიამ. სხვადასხვა წლების საქარავნე გზებისთვის უსაფრთხო და დაცული გამოდგა. ჩინგის ხანის სიკვდილის შემდეგ მის იმპერია 4 ნაწილად დაიშალა და ყოველი მათგანი სხვა სიმდიდრესთან ერთად სავაჭრო გზების დაპატრონებისთვისაც იწყებს მოქმედებას. განსაკუთრებული სისასტიკე და ძალაუფლების სიყვარული დაჰყვა ჩინგის ხანის ერთ შვილიშვილს, ბათო ყაენს. ბათო ყაენის მიერ კავკასიის დამორჩილებამ სავაჭრო გზა მაღალი მთებისგან გადაისროლა. 1355 წელი. ფლორენცია. მოგზაური და მეცნიერი ფრანჩესკო ოგოლოდი 8-წლიანი მოგზაურობიდან ბრუნდება და თან ჩამოაქვს ფასდაუდებელი ინფორმაციები დიდი სავაჭრო მაგისტრალის შესახებ. ციგნს ეწოდება
სავაჭრო გამოცდილება ან თხზულება შორეულ ქვეყნებზე. ამ წიგნში ერთი უცნაური ფრაზაა. რკინის კარიბჭის გადავლის შემდეგ გზა მკვეთრად იცვლის გეს ჩრდილოეთისკენ და მაღალ მთებში იკარგება. ეს სახიფათო გზაა. ვერავინ ბედავს ამ გზით წასვლას. მხოლოდ გაბედული ან იმედგაცრუებული ვაჭრები ადგებიან ამ გზას. ორი კვირის შემდეგ მთებში დაკარგული ქარავანი უეცრად ჩნდება თავრიზში და გზას აგრძელებს. ასეთი მარშრუტით ისინი ყველა სახიფათო მონაკვეთს უვლიან გვერდს. არაფერი იქნებოდა გასაკვირი ფლორენციელი მოგზაურის ციტატაში, რომ არა მინიშნება კიდევ ერთი საიდუმლო გზისა. ამგვარი მარშრუტი აქამდე არ არსებულა. დარუბანდიდან გზა დღევანდელ ნარზანში ადიოდა. ნარზანიდან კავკასიონის ქედების გავლით გზა თავრიზში ეშვებოდა. ამ დროისთვის ჩრდილოეთ კავკასია უკვე მუსულმანური აღმსარებლობის მიმდევარი გახდა. უცხოელი მოგზაურების და ვაჭრებისთვის მარშრუტის აღნიშვნის სიმბოლო ნიშნებად კი ჩრდილო კავკასიის მთებში ქართველი ქრისტიანი ბერების მიერ აგებული ტაძრები რჩებოდა. გზების აღწერისას ფლორენციელმა ოგოლოტიმაც აღწერა ერთი ტაძარი, რომელიც სანიშნეთ სხვა მოგზაურებს დაუტოვა. ეს ტაძარი დღესაც დგას საქართველოსკენ მომავალ საქარავნე გზის გაყოლებაზე, დღევანდელი ინგუშეთის ტერიტორიაზე. სამწუხარო ჩვენს ექსპედიციას იმ ადგილამდე მისასვლელი გზა ჩაკეტილი აქვს. საქარავნე გზების დაცვა მთელი კავკასიის აბორიგენი მოსახლეობის ისტორიულ მისიად იქცა. ჩინეთიდან მომავალ ქარავანს აბრეშუმთან ერთად სხვა მნიშვნელოვანი საგანი და იდეაც მოჰქონდა თან. ქართულმა ისტორიულმა მეხსიერებამ აბრეშუმის გზიდან არაერთი საგნის და მოვლენის სახელდება შემოინახა. ლეგენდარულმა გზამ კონსტანტინოპოლის დაცემამდე 1453 წლამდე იარსება. კონსტანტინოპოლის დაცემასთან ერთად ქვეყნებს შორის ეკონომიკური და კულტურული კავშირები გაწყდა. საქართველოში შემოექცა და ევროპამაც აქ გამავალი გზისადმი ინტერესი დაკარგა.